7 სალათი, დღე პირველი. იმისათვის რომ არ გამოტოვო ჩემი სალათების სერია, გამომიწე, რომ არ დაკარგო რეცეპტი, შეინახე ვიდეო. დავჭრათ ერთი ცალი კიტრი მრგვალ ნაჭრებად. დაგვჭირდება წითელი ხახვიც, დავჭრათ მოგრძო ფორმის ნაჭრებად. ეს სალათი მზადდება უმარტივესად, არის უგემრიელესი და საკმაოდ ჯანსაღი. დავჭრათ კამაც. გადავიტანოთ თაში დაჭრილი ბოსტნეული. თითქმის ყველა ძირითადი ინგრედიენტი მოვიმარაგე ორ ნაბიჯში. დავამატოთ სიმინდი, რომელიც ლარი და 99 ღირდა და სელფიშის თინუსი, რომელიც 3.29 გამოვიძახე. მოვაყაროთ პილპილი და გადავიდეთ მეორე ეტაპზე. გვჭირდება უშაქრო იოგურტი. შედარებით არაჯანსაღი, მაგრამ უფრო გემრიელი ვარიანტია მაიონეზი. დავამატოთ მდოგვი, ნიორი, ლიმონის წვენი და თაფლი. დავამატოთ მარილი, კარგად ამოურიოთ და გადავიტანოთ თასში. ისე ვურევთ და მზად არის, შეგვიძლია გავსინჯოთ. უგემრიელესი და უჯანსაღესია, რომ არ გამოტოვო დანარჩენი რეცეპტები, გამომწერე. დროებით.